რამდენიმე წუთის წინ დასრულდა აჭარის მთავრობის ხდომაზე დღეს რეგიონის სტიქიის შედეგად მიყენებული ზარალის რაოდენობა და მოსახლეობის კომპენსაციის საკითხი განიხილებოდა. ამ ეტაპზე დათვლილი ზარალის რაოდენობა მომხსენებელთა შეფასებით 2 მილიონ ლარს აღემატება. ზარალის ზუსტი ოდენობა და საჭირო თანხები სავარაუდოდ ხვალ გახდება ცნობილი. აჭარის მთავრობაში ვარაუდობენ, რომ ცენტრალური ბიუჯეტიდან დაახლოებით 3 მილიონი ლარის დამატება გახდება საჭირო. დღეს მთავრობის ხდომაზე აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს ცხრათვის ანგარიში მოისმინეს. ცხრათვის განმავლობაში სამინისტროს გამოყოფილი 24 მილიონი ლარიდან 21 მილიონის ათვისება შეძლო. 0%-ითაა შესრულებული მუზეუმების მშენებლობისა და რეაბილიტაციის პროგრამა. 43%-ით შესრულდა საჯარო სკოლების ინვენტარით აღჭურვის პროგრამა. აჭარის მთავრობის ხდომა ამ წუთებშიც გრძელდება. ხდომაზე სულ 13 საკითხი განსახილველი. ტენდერი ორივე ობიექტზე და ბუნებრივი ის რაც დღეს არის დაუშვათ ჩვენთან შესყოლებული ათვისებული იქნება წლის ბოლომდე. თუმცა დაგვეხმარა ამ თვალსაზრისით ბიუჯეტის კორექტირებაც და ჩვენი ძალებიც მოზომეთ, რასაც შევძლებდით წელს, რასაც შევძლებდით მეორე წელს, ასე რომ მოზომების პროექტები ორ წელიწადზე გადანაწილდა 2014-ზე, 2015-ზე. ნაწილი სამუშაოებისას შესრულდება 2014-ში, უმეტესი ნაწილი ალბათ 2015-ში. გადაწყვეტილება რაც უკვე მოქმედებაში ესა ერთჯერად მოგდებოდა ხმარება, მეორე ღონისძიება რაც საგზაო სტატუსის თანხების გამოყოფა რომ დაიწყო სამუშაოების შესრულება და მესამე იმ 13 ოჯახის ბედი, რომლებიც საჭიროებს უსაფრთხო საცხოვრებელში გადაყვანას, ფიქრობ რომ ეს იქნება 3 მილიონამდე ლარი. ცენტრალური ბიუჯეტი დახმარება. რაც შეეხება დახმარების დაწყებას, ხვალ კომისიის თომაზე გადაწყვეტილების მიღების შემდეგ დაიწყება დოკუმენტაციის გაფორმების პროცედურები, სადღაც ამას დაჭირდება მაქსიმუმ 5-6 დღე.